სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაც მინდისათა ყოლაც ამდელონო მეუფენო ქრისტეს მიერ საყვარელნო მამანო დედანო ძმანო და დანო გილოცავთ სვეტიცხოვლობის დიდებულ დღესასწაულს დღეს არის 12 მოციქულის ხსენება და აი ამ დიდებული და ბრწყინვალე ტაძრის დღესასწაული და გადმოგცემთ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის ლოცვაკურთხევას შეგვეწიოს ჩვენ მისი დალოცვა და მთელ საქართველოს წმინდა ეკლესია დღეს განსაკუთრებით ზეიმობს მოციქულთა ხსენებას გვენიცით რომ გუშინ იყო წმინათა თავთა მოციქულთა პეტრეს და პავლეს ხსენება დღეს როგორც გითხარით არის 12 მოციქულის ხსენება ვინაიდან ისინი თვით უფალმა იესო ქრისტემ გამოირჩია იგი ეტყვის მათ ერთხელ რომ განა 12 არ გამოგარჩიეთო რომ გახსოვთ ეს მისი სიტყვები განსაკუთრებით ზეიმობთ მოციქულთა ხსენებას ასევე იმიტომ რომ წმინდა ეკლესიის ერთ-ერთი მთავარი დამახასიათებელი ნიშანი გახლავთ სწორედ ის რომ სამოციქულოა ეკლესია როგორც ჩამოაყალიბეს ჩვენმა წმინდა მამებმა სარწმუნოების სიმბოლოში წამს ერთი წმინდა კათოლიკე და სამოციქულო ეკლესია აი სამოციქულოობა არის ერთ-ერთი მთავარი ნიშანი ჩვენი მართლმადიდებელი ეკლესიისა წმინდა მოციქულები იხწოდნენ სახარების ქადაგებისთვის ისინი ქადაგებდნენ იესო ქრისტეს სიტყვას მის კვდრეთით აღდგომას აფუძნებდნენ ეკლესიებს განამტკიცებდნენ სარწმუნოებას ადამიანებში და ბოლოს როგორც იცით თქვენ მათ მოწამებრივი სიკვდილი მიიღეს ყოველმა მათგანმა და აი მათი სიტყვები და მათი ქადაგება ქვეყნიერების კიდემდე მისწვდა განივრცო როგორც დღეს მოვისმინეთ ჩვენ დღესასწაულის წარდგომაში წმინდა მეფსალმუნე დავით წინასწარმეტყველის სიტყვები რომელიც მან წინა განჭრიდა მოციქულთა მოღვაწეობის შესახებ ყოველსა ქვეყანასა განხდა ხმა მათი და კიდეთა სოფლისათა სიტყვანი მათ და აი ჩვენ ბედნიერნი ვართ ქართველები ჩვენი ერი რომ ჩვენ სამშობლოში იქადაგა ხუთმა მოციქულმა რომელთაგან ორი დასაფლავებულია დაკრძალულია ჩვენ სამშობლოში და ვხარობ ჩვენ იმით რომ მოციქულთა მიერ დაწყებული დიდი საქმე ქადაგებისა და ეკლესიის დაარსებისა დღესაც გრძელდება ამის დასტური არის ის რომ ჩვენ აქ ერთად ვიმყოფებით მიუხედავად ამდენი ქარტეხილისა და ამდენი სირთულეებისა რაც ჩვენ ერთს გადახდა ისტორიაში ამ წმინდა ტაძარში ლოცულობდნენ კათოლიკოს პატრიარქები ჩვენი მეფეები იკურთხეოდნენ პატრიარქები და ეპისკოპოსები და იკურთხებიან დღესაც ჩვენ ვაგრძელებთ სახარების ქადაგებას დღესაც ღვთის სიტყვის ქადაგებას და ამაში ჩვენ გვეწევიან წმინდა მოციქულები ამ დიდ საქმეში ვინაიდან ჩვენ ვცდილობთ შეძლებს და გვარად მათ მიუბაძოთ როგორც მოგეხსენებათ ამ დიდებულ ტაძარში არის დაფლული და დავანებული კვართი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს ეს ერთ-ერთი უდიდესი სიწმინდე ქრისტიანული სამყაროსი თქვენ ალბათ გახსოვთ რომ წმინდა მამების სწავლებით კვართი იყო მატარებელი მამა ზეციერიდან მომდინარე ერთობისა ერთიანობისა და ამ ერთობის დარღვევა არ შეეძლო იმას ვინც იქნებოდა კვართის მფლობელი ესე წერენ პირდაპირ წმინდა მამები რომ ქრისტეს შესამოსელი სფლობა არ ძალუც იმას ვინც განყოფს და არღვევს ქრისტეს ეკლესიას და ამდენად კვართი ეს არის
სიმბოლო ეკლესიის ერთიანობის და კვართი არის სიმბოლო აქედან გამომდინარე ეკლესიის თავის თვით უფალი იესო ქრისტეს სიმბოლოც. და ჩვენმა დიდმა წინაპრებმა ეს მშვენივრად უწოდნენ, მათ ეს იცოდნენ, რომ კვართის ფლობა ჩვენი ერისთვის ეს არის უდიდესი ლოცვაკურთხევა ღვთისგან. როგორც დიდი ჩვენ დამი ბოძებული სამოღვაწეო ასეთი დანიშნულება ღვთისგან ბოძებული, რაც გულისხმობს განსაკუთრებულ ზრუნვას ეკლესიის ერთიანობაზე, ეკლესიის სწავლების სიწმინდეზე და სწორედ ამიტომ ჩვენმა წინაპრებმა ჩვენამდე უმციკლოდ შეინახეს ეკლესიის სიწმინდეს და კვართი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს. ღმერთმა დააგლოცოთ, გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს. დღეს მინდა განსაკუთრებით თქვენთან ერთად მიულოცო სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორეს ეს შესანიშნავი დღე, ვინაიდან როგორც მოგახსენებთ დღევანდელი ჩვენი შეკრება და ის ყველაფერი რაც ჩვენს ეკლესიის გარშემო ხდება და ეკლესიაში ხდება ამ წლების და აწლეულობის განმავლობაში, ეს არის ნათელი დასტური, რომ ჩვენს ქვეყანაში სამოციქულო მემკვიდრეობა გრძელდება. და ამ ყველაფრის მეთაური და მაკურთხეველი და წინამძღოლი გახლავთ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე. და ერთ-ერთი მთავარი ნიშანი აი ამ მისი სამოციქულო ღვაწლისა გახლავთ ის, როგორც მოციქულები აარსებდნენ ეპარქიებს და აკურთხებდნენ მღვდელმთავრებს, რომ დღეს წმინდა სინოდის ყველა მღვდელმთავარი ვართ უშუალოდ მისი უწმინდესობის მიერ ხელდასხმული. მინდა უსურო მას დღეგრძელობა, ჯანმრთელობა და მადლობა უთხრა მას თქვენთან ერთად მისი ამ საოცარი ღვაწლისთვის, რომელსაც როგორც ჩვენ ხედავთ, როგორი მოშურნეობით და ერთგულებით აღასრულებს. ბერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ, გაგაძლიეროთ და იმედია, რომ ჩვენი ერი კვლავაც გაიაზრებს ჩვენ ყველანი აი ამ დიდ დანიშნულებას, რაც მოგვეცა ჩვენ ღვთისგან, კვართის ბოძების სახით და ეკლესიის ბოძების სახით. და თქვენ ალბათ იცით, არის ეს სწავლება წმინდა ეკლესიაში, რომ ყოველი სიკეთე და ყოველი მადლი, რაც ღმერთისგან სამყაროს ებოძება, ეს ყველაფერი მოდის ყოვლადწმიდა ღვთისმშობლისგან. რომ უფალმა იესო ქრისტემ ყოვლადწმიდა ღვთისმშობელი დაადგინა შემნახველად და განკარგველად ამ ყოველივე სიკეთისა და მადლის. ამიტომ ჩვენ განსაკუთრებით ვადობთ ყოვლადწმიდა ღვთისმშობელს, რომ ვართ მისი წილხდომილი ერი და ასევე მინდა მოგახსენოთ, რომ დღეიდან იწყება მისი ხატის, ივერიის ღვთისმშობლის ხატის მოგზაურობა საქართველოს ეპარქიებში. ხატს ეწოდება ღვთისმშობლის წილხვედრი საქართველო. და თუ ჩვენ მომავალშიც აი ამ გზით ვივლით, უფალი ჩვენთან იქნება, მადლისულისა წმინდისა მუდამ ჩვენთან იქნება და დაგვიცავს ჩვენ ხილული და უხილავი ტრებისგან. ღმერთმა დაგლოცოთ და გაგაძლიეროთ. ღმერთმა საუფლო კვართისა და წმინდა სვეტიცხოვლის მადლით დაიფაროს, გააძლიეროს და გადაარჩინოს სრულიად საქართველო. ამინ.